გამარჯობათ, ქვენ უკვე გაცემა #საზოგადოებრივი მაუწყობლის აჭარის ტელევიზიის ეთერში, ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაგურაძე ვარ. მოგესალმებით, დღევანდელი #-ის თემები ბუნებრივია საქართველოს სამართალდამცავი უწყებების მუშაობას, კვალიფიციურობასა და ეფექტიან გამოძიებას შეეხება. ჩვენი Skype სტუმრები იქნებიან გიორგი მშვენიერაძე, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის ხელმძღვანელი და გურო იმნაძე, EMC-ის სამართალწარმოების პროგრამის დირექტორი. რას ფიქრობთ, რამდენად დაცულად გრძნობთ თავს საქართველოში? გაქვთ არა საგამოძიებო და სასამართლო სისტემის მიმართ ნდობა? როგორია თქვენი დამოკიდებულება და გამოცდილება? ყველაფერ ამის შესახებ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ ინფორმაცია ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი დროა, რომ პირველი თემის მიმოხილვა დავიწყოთ. ხუთდღიანი უშედეგო ძიების შემდეგ დღეს 22 ივლისს მარიამ თამარ ბაჩალიაშვილის ცხედარი თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში ავტომობილის უკანა სავარძელზე მწყემს მაიპოვა. საქმის გამოძიების არც თუ ისე მცირე ნაწილი აჩენს მრავალ კითხვას, როგორც საგამოძიებო პროცესის, ისე სამართალდამცავი უწყებების მიმართ. ცხედრის პოვნის ადგილი, დრო, ავტომობილის ნაკვალევი და ბევრი სხვა დეტალია ბუნდოვანი ბუნდოვნების გამოწვევი. ბოლო ინფორმაციას ასევე მომხდარის შესაძლო ვერსიებს ბაჩალიაშვილის ოჯახის ადვოკატ მიხეილ რამიშვილთან ერთად მიმოვიხილოთ. ბატონი მიხეილი, ჩვენ პირდაპირ ეთერში სატელეფონო ჩართვის საშუალებით გვერდდება. სახელმშვიდობისა, ბატონო მიხეილ, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ვიცით, დატვირთული დღე გქონდათ და მადლობა კიდევ ერთხელ, რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო მიხეილ. ბოლო ცნობები გვაინტერესებს, რა პროცესებია თქვენ ახლა ადგილზე იმყოფებით, როგორც ვიცით, რა ცნობებია თქვენთვის ხელმისაწვდომი ამ ეტაპისთვის? Ну, ეს ცნობები ედან გამომდინარე, რომ დღეს ჩვენს მეიპოვა ავტომობილი საგმოთ ისე დადგილოს, რომ თუ საპატრულო პოლიცია და ის საგამოძიებო ორგანოები, რომლებიც ინფორმირებულები იყვნენ, რომ დაკარგული იყო ბავშვი ავტომობილით და ოჯახს ატყობინ იმდენ, რომ იყო საგამოძიებო ორგანოები ჩართული და კეთილსინდისერად ეძებდნენ და ჩართულობა არსებობდა, ისე დადგილას იმყოფებოდა ავტომობილი ცხენს არა, მაგრამ საგამოძიებო და საპატრულო ეკიპაჟებს უნდა ენახათ, იმიტომ რომ საკმაოდ ახლოს იყო გზასთან და ისეთ სივრცეში იყო, რომ იქ გადაადგილდებოდნენ ადამიანები, შესაძლებელი ექნებოდა და შემთხვევით სულ ცხენსმა აღმოაჩინა ეს ავტომობილი და ისეთ მდგომარეობაში იყო, რომ ჩემთვის ძალიან ძნელია დათვალიერების შემდეგ საერთოდ მაღაზე ფიქრი. ეხლა თქვენ დათვალიერება ახსენეთ და იქ აღმოჩენილი მედიკამენტების შესახებ უნდა კითხოთ აგრეთვე და ჩანაწერების ერთგვარი წერილების შესახებ უნდა კითხოთ. რა ინფორმაციას ფლობთ თქვენ ბოლო ინფორმაციას აი ამ მედიკამენტთან დაკავშირებით და იმ შინაარსთან დაკავშირებით, რაც აი ამ ჩანაწერებში იყო? ისეთ რა არის ეხლა გავრცელდა ინფორმაცია თითქოს და რაღაც წერილს რო დაუტოვებ ადამიანი, რომელიც თვითმყოფობას აპირებს, არანაირი მაგდაგვარი შინაარსის წერილი არ ყოფილა. ეს არის პატარა ფუძლები იყო საფულეში ნახული, რომელსაც აი ყოველდღიურად რო ადამიანი წერს, რაღაც არის გასასვლელი, რაღაცა გარკვეული, თუ არ დაავიწყდეს, ესე იყო რაღაცა მაგდაგვარი შინაარსი, რომ გამოიყენე ჩემი ანაბრიდან თანხები. ახლა ვისი მისამართით იყო, როდი დელი იყო, არავინ არ იცის და თან ამავდროულად მთელი საბანკო ანაბრები და საბანკო კრედიტ ესე ბარათები მას იმაზე ქონდა, რა ქვია, საფულეში ქონდა. შესაბამისად ეს არანაირად დაკავშირებული არ იქნება ეგრეთ წოდებული ვერსიასთან, რომ მას თითქოს და თითქოებით დაემთავრებინოს თავისი ცხოვრება. მე ძალიან ეს აბსოლუტურად ვერანაირ შეხედულებაში ვერ იქნება. გარდა ამისა, არსებობს ეგ ძალიან დიდი ეჭვი, რომ ადამიანი ესე თვითმყოფობით არ ამთავრებს სიცოცხლეს, მეტყველებს ამ ხელამ მანძილზე წამოვიდეს, ეს პატარა გოგო წამოსულიყო, ესეთ ულამაზეს ფორმაში გამოწყობილიყო და ჩემთვის აი წარმოუდგენელი აბსოლუტურად ეს ვერსია. ბატონო მიხეილ, ძალიან ბევრი საეჭვო გარემოება გამოიკვეთა, რაც დღის განმავლობაში გვესმის. თქვენ ასევე განაცხადეთ საქმეში დამოუკიდებელი ექსპერტის ჩართვის აუცილებლობის შესახებ. ამის შესახებ რო გითხრათ უფრო მეტი? ხ
იმის გათვალისწინებით, რომ სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის წინაშე გიორგი შაქარაშვილის საქმესთან დაკავშირებით ეჭვების და ბევრი კითხვის ნიშნებით არსებობს ჩვენ დამოუკიდებელი ექსპერტიზა ემპათიიდან ჩავრდეთ თხოვეთ ხალბატონ მარიამ ჯიშკარიანს და შესაბამისად ჩვენი მხრიდან ჩაერთო და გვინდა დავადგინოთ საერთოდ გარდაცვალების მიზეზი დამსრეთა იქნება ხალბატონი რომელმაც შეაფასა გიორგი ჩახანაშვილის გარდაცვალების ნუ შეფასება მისცა და ნუ ნახავთ შემდეგში მე უკვე ამას ყველაფერს და ბატონო მიხელ ბოლო შეკითხვა გვექნება თქვენთან ზოგადად მთელი დღის განმავლობაში აქტიურად განიხილება ეს საკითხი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო საგამოძიებო უწყების მოქმედებების შეფასება თქვენეული შეფასება როგორია ასე თქვენ დასაწყისში თქვით რომ სწორედ აი გზასთან ახლოს იპოვეს ეს ავტომობილი და ამ დღეების 5 დღის განმავლობაში ფაქტობრივად არც თუ ისეთ გარემოში იყო ეს ავტომობილი თუ კი იყო რომ აღმოჩნდა აი ამ გამოძიების პროცესი და ძებნის პროცესი თქვენ როგორ შეაფასებით და როგორი მოლოდინები გაქვთ მომავალში ისიც თუ გავითვალისწინებ დასაწყისში დიახ ისმენთ დიახ ისმენთ ბატონო მიხელ ხუთი დღიან ვადას მოძიების და ძებნის მე მაინც თვლიკი არაპირ დაპირ მიმოჩნია რომ ძალიან უყურადღებოდ იყო ეს ყველაფერი ხოლო დანარჩენს უკვე ნახავთ იმის გათვალისწინებით რომ ყველა ის ჩემი მოთხოვნა რაც იყო რომ გაეთვალისწინებინა და ემოქმედათ ნამდვილად იმოქმედეს და ყველა ის ნიმუშები რაც იყო წესებულებების მოპოვება და ნიმუშის დამისად განხორციელდა და დანარჩენს უკვე მე ყველაფერს ამას მივახცე ყურადღებას ყველაფერს გავაკეთებ რომ არავის არაფერი არ შეჩეს ვინც არ უნდა იყოს, ვინც რასაც არ უნდა წარმოადგენდეს და რასანაც კავშირი არ უნდა იყოს, ყველა პასუხს აგებს. მიჭიდან ამოფრთხილ ვინც არ უნდა იყოს დაკავშირებული ამ გოგოს ფადაგურ შედეგთან და ულამაზეს ნენის სიცოცხლის მოსპობასთან. ვინც არ უნდა იყოს. სამსახური იქნება ეს და უპასუხისმგებლობა იქნება ნებისმიერი თანამდებობის პირის, რომელთანაც შეიძლება რაღაცა ყველა პასუხს აგებს. მაგის პირობას ვიძლევი მე. ნიშნობა რა შედეგზე და ისი ვისთანაც არ უნდა იყოს ეს გამავა არაუს ნიშნობა მადლობა ბატონო მიხელ როგორ განახეთ შედეგი რა და მადლობა დიდი ბატონო მიხელ რამიშვილი იმიტომ რომ ეგეთი გამწარებული ოჯახი რაც ძალიან მომრავ და საქართველოს უკვე ყველას ტკივილი არის რა მე დღეს რაც ვნახე და გუშინდები დღიდან ოჯახთან შეხვედრა მე აღარ შემიძლია ამდენი თქილს უყურო რა. აგერ შაქარაშვილის ოჯახი, აგერ დღევანდელი ეს გამწარებული ოჯახი და კიდე რამდენი ერთი. უნდა დასრულდეს საქართველოს ეს თქვილი და აღარ უნდა ბოგინოდეს ეს უვიწობა და უფა. კი, მადლობა ბატონო მიხეილ, გაცემაში მონაწილეობისთვის. მიხეილ რამიშვილი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი, ის თამარ ბაჭელაშვილის ოჯახის ადვოკატია და სწორედ მოკლედ გვესაუბრებოდა იმის შესახებ, რომ ბუნებრივია ყველა დეტალი ჯერჯერობით არ არის. ბევრი ვერსია არსებობს, თუმცა გარკვეული დღეების განმავლობაში საბოლოო ცნობები იქნება. და დიახ, როგორც ბატონო მიხეილმა თქვა, ძალიან მნიშვნელოვანია გამოკვეთოთ შესაბამისი ორგანოების პასუხისმგებლობა და ბუნებრივია დღევანდელი გადაცემის თემა სწორედ ეს არის და ჩვენ გადავდივართ მოკლედ შემდეგ საკითხზე. შემდეგ საკითხზე უნდა გავიდეთ. გასული წლების განმავლობაში გახმაურებული სისხლის სამართლის საქმეების პარალელურად არაერთი საპროტესტო აქცია თუ სოციალური კამპანია შეიძლება გავიხსენოთ მოწოდებით სისტემა უნდა დაინგრეს. სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნით მოქალაქეები პოლიციას, პროკურატურას თუ სასამართლოს გარდა ხშირად ქუჩას და საჯარო ბუნას მიაშურებს. როგორია დღეს სამართალდამცავი სისტემა? არის თუ არა ის ხალხის სამსახურში რაზია ორიენტირებული ადამიანის უფლებების დაცვაზე თუ კონკრეტული ვიწრო ჯგუფის მსახურებაზე? როგორი მიდგომები თუ ტენდენციები იკვეთება ამ ხრივ? თემაზე საუბარს ჩვენ ვაგზელებთ საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის ხელმძღვანელთან გიორგი მშვენიერაძესთან ერთად, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. საღამოშიდობისა ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. რიგით მადლობა შესაძლებლობისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. გიორგი, მნიშვნელოვანია გასული ფაქტების თუ ზოგადად სისტემის მიმოხილვით დავიწყოთ საუბარი. კონკრეტულად პოლიციური სისტემისადმი განწყობა საზოგადოებაში არაერთგვაროვანია, მუდმივად გვესმის საუბარი სხვადასხვა მოქალაქისგან სისტემის არაკვალიფიციურობაზე თუ სისტემის პოლიტიზირებაზე. ამ განწყობებს რა ქმნის ჩვენს ქვეყანაში? საკმაოდ მრავალწახნაგოვანი
პრობლემა, ეს საუბარი. Მოკლედ, მარიამ, სანამ გიორგის შევეხმიანებით, ჩვენ სწორედ ერთგვარი დღევანდელი თემის, როგორც მიხეილ რამიშვილმა თქვა, ისაუბრა ადვოკატმა, ამ შემთხვევაში თამარ ბაჭელიაშვილის ოჯახის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოიკვეთოს პასუხისგებლობები და ასევე ჩვენ მნიშვნელოვანია შევაფასოთ, თუ როგორ მუშაობს სისტემა, სამართალდამცავი სისტემა, ასეთ საქმეებთან რეაგირებისთან დაკავშირებით. ჩვენ გიორგი შაქარაშვილის საქმეც გვახსოვს და ძალიან ბევრი საქმე დადგო და სადაც საზოგადოებას კითხვები აქვს, თუმცა პასუხების ძიებაში არის დღეს ბევრი საქმე გასული წლების განმავლობაში, როგორც მიმდინარე თვეების, ასევე გასული წლების განმავლობაში, როდესაც სასამართლოსთან თუ პოლიციასთან პარალელურად მოქალაქეები, ოჯახები სამართლიანობის აღდგენას ასევე ითხოვდნენ, სამოქალაქო საზოგადოების დახმარებით, სხვადასხვა აქციის თუ მოწოდებების დახმარებით, და ბუნებრივია უნდა მიმოვიხილოთ, თუ როგორია სისტემა, როგორ პასუხობს სისტემა მოქალაქეების გამოხმაურებას და რამდენად არის ის, ასე ვთქვათ. ბატონო გიორგი, ჩვენ გისმენთ, შეგიძლიათ გააგრძელოთ? გავაგრძელოთ, მე მგონი ნაწილობრივ მაინც ისმოდა, რაც საუბრობდი. საუბრობდი იმაზე, რომ პოლიციაზე საუბრობთ, აი ყველა ჩვენ თავი გავიხსენოთ, ჩვენი ბოლო კომუნიკაცია გავიხსენოთ სამართალდამცავ ორგანოებთან. რეალურად პოლიციები დაინტერესებული არა საქმეზე გამოძიების ჩატარებით და საქმეზე ობიექტურ ჭეშმარიტების დადგენით, არამედ საქმის დოკუმენტირებით, რომ პროკურორი ყავდეს კმაყოფილი. ანუ მისი ფუნქცია სნელოში ქცეულია იმათ, რომ პროკურორი ყავდეს გამოძიებას კმაყოფილი. მეორე მხრივ პრობლემაა თავად კვალიფიკაციის ნაკლებობა და ინტერესის არ ქონა. ხო, აი როცა პოლიციასთან კომუნიკაციას ვიწყებთ, ეს იქნება სატელეფონოზე, იქნება ვიზიტი პოლიციაში, პოლიციელი დაკავებულია საქმე თავიდან მოიცილოს. ამის არ არის დაინტერესებული, რომ საქმეს ღრმად გამოიკვლიოს. ხო, და აქ იწყება, რომ აი თქვენ იცით, აქ ნამდვილი პროცედურის გავლენა გამოიწვევს და ერთი სული აქვს, როდის ეთქვი, რომ იცი რა, ხო არ მინდა, კაი, ან საქმეს დავანებოთ თავი. ეს ესეთ დამოკიდებულება ხდება პოლიციაში. შემდეგი საკითხი და პრობლემა არის ეს კვალიფიკაციის პრობლემა, ძირითადად სამწუხაროდ თუ წამყვან თანამდებობებზე პოლიციაში არიან არა თქვა რაღაც სათანადო განათლების და ღირებულებების მქონე ადამიანები, არამედ ყოფილი ოპერ მუშაკები, რომლებიც რაღაცად აღმოჩნდნენ ამ სისტემაში, ზოგიერთი ქუჩაში ხემოცარულია და ზოგიერთი ამიტომ აქ აღმოჩნდა და ზოგიერთი სულია შემთხვევით სხვა პროფესიის ადამიანი, და ესეთი ადამიანების მთავარი გასაღები საქმეების გამოსაძიებად გასახსნად არის მუშტი კრივი, რაც ესე ხშირად ეხერხება თხოვნე და რაც ამცხარად მე არაერთი საჩივრის განცხადების წარმშობ სისტემაში და არაერთ ადამიანს, რომელიც უთითებს სწორედ ამ ძალადობას. ანუ მათი მეთოდების თვითონ მუშაობის არის საკმაოდ მოძველებული. ამას დაემატა კანონმდებლობა, რომელიც შეიცვალა და ადამიანის უფლებების კუთხით გაცილებით მაღალი სტანდარტების დაცვას თხოვს პოლიციელებს, ხოლო სათანადო ცოდნა და განათლება არ აქვს ამ სტანდარტების პირობებში ალტერნატიული წყაროებით, როგორ მოიპოვოს ინფორმაცია. ფუნდამენტური პრობლემაა საგამოძიებო ფუნქციის და ზედამხედველობის ფუნქციის გამიჯნა, ანუ პროკურატურასა და შინაგან საქმეთა სამინისტროს შორის. რეალურად გამოძიების ხელმძღვანელი გამოძიებას ატარებს არა გამოძიებელი დროებით, არამედ პროკურორი და გამოძიებელი ყავს უბრალოდ დავალებების შემსრულებლად. ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური პრობლემა, ამიტომ არ ახალ პასუხისგებელი რაღაცაზე, სიმამისად ვინც პასუხისგებელია მის მიერ მოცემულ დავალებებით მოქმედი. ასევე ნუ პრობლემები გვაქვს პოლიტიზირებასთან დაკავშირებითაც, თქვენ ცხან აღნიშნეთ და ამას აბსოლუტურად ვიზიარებ. პროკურატურა განსაკუთრებით ეს არის ყველაზე თვალსაჩინოდ პოლიტიზირებული, ისევე როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო, პოლიციელებისთვის კანონში და კონსტიტუციაში რა წერია ხშირად მეორე ხარისხოვანია, მათთვის მნიშვნელოვანია რა არის დავალება, ეგრეთ წოდებული ბრძანება, და ამას არც არაფერს მალე. ბატონო გიორგი, აი პროკურატურის საკითხზე აუცილებლად გვინდა კითხოთ და დავუსვათ ეგ მიმართულება. თქვენ თქვით, რომ ძალიან ბევრი ცვლება საჯო პირველი საკითხი, ეს პოლიტიზირების საკითხი, რადგან შე შემთხვევაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. დიახ, და ჩვენ გვახსოვს არაერთი საქმე, როდესაც პროკურატურა ამ შემთხვევაში
ისე პოზიციონირებდა რომ ძალიან დიდ ესე ვთქვა კითხვის ნიშნებს აჩენდა მიუკეთებელს. ხო, ხარეთ გვევლინება პროცესში. დიახ, და აი რა შეიძლება ვთქვა გაკეთდეს იმისთვის რომ პროკურატურაში არსებული ვითარება გაჯასახდეს და რეალურად იმ ფუნქცია მოვლებებს ასრულებდეს და კეთილსინისირად ასრულებდეს რაც მას რეალურად ავალია. პირველ რიგში რაც აუცილებლად გასაკეთებელი იყო და თავითუზე ვითხოვდით, ეს იყო რომ გენერალ პროკურორად არ დანიშნულიყო ადამიანი, რომელიც აფილირებული იქნებოდა რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან. სამწუხაროდ ესე არ მოხდა, ხო? ჩვენ ვიცით, ყავს გენერალ პროკურორი ადამიანი, რომელიც თავატყობოდა, როგორ ეწრებოდა არაფორმალურ დახილოს ბიზნესმენებთან შეხვედრებს და წლების გადანაწილებას ბატონ ივანიშვილის სახლში. ეს და მონაპოლი ვიცით ხო ბატონ ივანიშვილის მიერ დადასტურებული და ამ შეხვედრის მონაწილეების მიერ მოთხრობილი ამბავი. ანუ ესეთი ადამიანი როცა არის გენერალური პროკურორის პოლიტიკური მოთამაშის თამაშობს და ჩვენ გვახსოვს პოლიტპროკურატურის განცხადებებით მათმე დაწყებული გამოძებებით, როცა ეხება ქართული ოცნებასთან დაახლოებულ პირებს პროკურატურას აქ ეგეცოდებული საქმების გამრეცხვის ფუნქცია, როცა ეხება ოპონენტებს ის ძალიან კაცრად რეაგირებს და საკმაოდ ძველი საქმეების გახსენებას შეუძლია თუკი ამათ პოლიტიკური დისტანცირების საჭიროებს და ამ გახსენებაში გულისხმობა შეიძლება შედეგი საერთოდ ვერ დადგეს ამ საქმეში მოდი პოლიტიკური ზეანდრო მიაყენონ ხელისუფლების პოლიტიკურ ოპონენტებს. ამიტომ ესეთ საქმეები ძალიან თვალსაჩინოდ გვასწორ ჩვენ. განსაკუთრებით ბატონი ხაზარაძის შემთხვევაში შეგვიძლია გავხსენოთ 2008 წელს რაღაც ოპერაცია რო გააკეთა საბანკო, ისათვე ამოაგდეს რაღაც აგერ 12 თუ 11 წლის თავზე, ხო? ამიტომ ეს პრობლემა არის. და მესამე ყოველთვის ამათ ეს ყოველთვის თავს იყრის უსამართლო ყავდეს პოლიცია, უსამართლო ყავდეს პროკურატურა, თუკი სასამართლო ყავს სამართლიანი ამ პრობლემის მაინც მეტნაკლებად ეშველება და კიდევ უფრო დიდ კატასტროფას თანდივართ. სასამართლო სისტემა იმართება რეალურად კლანის მიერ, რომელი კლანი რას ნიშნავს? ეს არის ერთმანეთთან ახლონაც საუბრით მეგობრებით დაახლოებული ადამიანები, რომელსაც გადანაწილებული აქვს ყველა თანამდებობა სასამართლო ხელისუფლებაში, ჩაკეტილი აქვს სისტემა უცხო ადამიანების შესასრულად. რეალურად სასამართლოში 100 მოსამართლის დეფიციტია, მაგრამ ახალნაირად არ უშვებენ სასამართლოში ხელოვნური ბარიერების შექმნით. ამის ფონზე არის თქვა საქმეთა გადატვირთულობა და მოსამართლეებს უწევთ ვადების დარღვევა, რაც ნიშნავს, რომ თითოეული დაგმული ვადა მათ თავზე დამოკლეს მახვილია, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია აღუძრან დისციპლინური და პასუხისმგებლობა დააკისრონ ვადის გადაცილების გამო საქმეებზე, ანუ ამით უკვე არსებულ კორპუსს ესე თქვა აკონტროლებენ და რაც ყველაზე მთავარია, ამ ადამიანებს ღირებულებითი პრობლემებიც აქვს. თუმცა კვალიფიკაცია საჯაროდ ნახა ჩვენმა საზოგადოებამ რამოდენიმე თვის წინ. ან ელემენტარულ კითხვებზე არ შეუძლია პასუხის გაცემა, არჯერა სამართლებრივი პრინციპების კონსტიტუციონალიზმის ადამიანის უფლებების რაღაც ლურა პატრიოტულ და ხშირად რაღაც მიმითებზე და ლეგენდებზე აღზრდილი ადამიანები ყავს, რომლებიც სათამადოდ არიან განწყობილი. ეს არის ჩვენი სამართლებრივი სამართალდამცავი სისტემა მთლიანად. ეს ფუნდამენტურად არ შევცვალეთ ამ ქვეყანაში. ყველას გვექნება ანალოგური პრობლემები. დიახ, გიორგი, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია სხვადასხვა გადაცემის ფარგლებში, მათ შორის თქვენთან ერთადაც, თუ როგორია დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლოს მნიშვნელობა ამ ინსტიტუტის სიძლიერე ქვეყანაში და სახელმწიფოში. ჩვენ ჩამოთვალეთ სხვადასხვა უწყების ძირითადი გამოწვევები, ხარვეზები, პრობლემები, როგორ შეიძლება ამ სისტემის გაჯანსაღება, რა სახის რეფორმები არის საჭირო რომ გატარდეს. პირველ რიგში, თუ დავწერთ სასამართლოთი, აქ არსებობს საკმაოდ წვრილი ხედვა, ესე ვთქვა, ისე რომ კონსტიტუციის შეცვლა შეიძლება არ იყოს საჭირო. რომ ამას შეიძლება პოლიტიკური ნება და ჩვენი პოლიტიკური ნება არ მიგვწნია არასოდეს არცერთ ხელისუფლების მხრიდან. ყველა ხელისუფლება, რომელიც ხელისუფლებაში მოდიოდა, ცდილობდა სასამართლო დაემორჩილებინა, გაეხადა მეგობრული და არა დამოუკიდებელი. ამიტომ ხა თუკი მეგობრულ სასამართლოს ეგრე ძახიან, ხო, ფრენდ კონცერტს ძახიან, რომ თუკი შენ სასამართლო შენ მეგობრულია და ამას ეძახი დამოუკიდებლობას, ეს საერთოდ არ შეიძლება ქვეყანაში. ამიტომ გახდნენ, რომ ყველაზე ოდიოზური მოსამართლეები წინა ხელისუფლების დროს გახდნენ გმირი მოსამართლე ები ქართული ოცნების ხელისუფლების პირობით თქვენ წახან სიტყვა ახსენეთ სამართლიანობის აღდგენას ითხოვდაო ხალხი. ჩვენ ეგულა აკმა შევთანხმეთ, რომ არაფერი აღდგენა არ არსებობს სამართლიანობის, თუ არც არასდროს ხონია რომ აგვედგინა. აქ არის სამართლიანობის დამკვიდრებითის ბრძოლა, რომელიც ჩვენ ერთხელ სამუდამოდ და მოვწოდოთ. რაც შეეხება სამართლო ხელისუფლებას, აქ საუბარია რომ თქვა აი უზენაესი მოსამართლეების, უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დაკომპლექტების წესი. ყველა თანხმდებით რომ შესაძლებელია დალა ქართული ოცნებისა ხელისუფლებისა. არაში თანხდება ამერიკის საელჩო, ევროპის კავშირი, ევროსაბჭო, ევთო, ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების სახალხო დამცველი, მაგრამ არ თანხდება პოლიტიკური
ხელისუფლება ქართული ოცნების და თავად სასამართლო პლანი. ავიღოთ მაგალითად იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დაკომპლექტება და საბჭო როგორც აღვა ხო წარმოდგენილი. რო ხდება რომ თქვა სასამართლოში მოსამართლე მოსამართლე ასორგუსდა ფერმენ შეუძლია ყველა საბჭოს წევრის დანიშნა და დანიშნი 159 შეიძლება იყოს თამაშ გარეში. შესაძლოა ეს წესი მაგალითად, მაგრამ რაღაც ამაზე ნება არ არსებობს. ამიტომ ეს ტალღები რასაც სასამართლო რეფორმები ჰქვია, იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩვენ სასამართლოს რეალურად ჭირდება ცუნამი, ცუნამი რომელიც მოიტანს დაჯანსაღებას. ბატონო გიორგი, ნებისმიერი პროცესის ლეგიტიმაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხალხის მონაწილეობა და ამ პროცესებში პროცესამდე წვდომა, მათ შორის სამოქალაქო სექტორის ბუნებრივია და თქვენ სწორედ აქცენტ უზენდა ის სასამართლოს მოსამართლეობის ესე ვთქვათ გასაუბრების საკითხი იყო, თქვენც მონაწილეობდით და როდესაც ეს პროცესი უფრო მეტად საჯარო გახდა ამ ადამიანებში, მოქალაქეებსაც მეტი კითხვა გაუჩნდა და მეტ ანგარიშვალდებულებას ითხოვდნენ. სწორედ სასამართლო სისტემიდან იქ მომშავე ადამიანების მხრიდან, სწორედ აი თქვენაც თქვით ეს ცვლილებების ერთგვარი ცუნამში რამდენად უნდა მონაწილეობდეს მოსახლეობა, რა ფორმით შეიძლება იყოს ამ ყველაფრის მონაწილე, მათ შორის თუნდაც თითოეული რეფორმის განხორციელებაში. ჩვენ რეალურად 2019 დეკემბრიდან ძალიან დიდი შრომა გავწევთ და დაიწყება იმისთვის, რომ მიგვეღწია, რომ ეს პროცესები ყოფილიყო ღია. რადგანაც ასე ჩვენ უყურებდით მანამდე ახლოდან დაკვირვებით ეს ენახა საზოგადოებასაც. იმიტომ რომ სასამართლო სისტემაში არის რამდენიმე შეფოთქა ათეული მოსამართლეც, რომელიც ღირსეული და კარგია, მაგრამ იზოლებულია, იყოს ჩუმად და არ აქვს ძალაუფლება და არიან ადამიანები, რომლებიც შემთხვევით არიან მოხვედრილები, საერთოდ სამართლის სფეროში არიან შემთხვევით მოხვედრილები, იმიტომ რომ თეორიულად ცოტა აქვს სამართლის და სამართლიანობის განცდა. ხო? ანუ გვინდოდა ეს საზოგადოებას დაენახა და რეალურად ამ პროცესების საჯაროობამ, ეს მიწო წრიდან გაიყვანა ეს პრობლემა, პრობლემის მასშტაბურობა და დაენახა მთელ საზოგადოებას და ახანგვარ საქმე, ხო? ყავს მოსამართლეები, რომლებიც მაგალითად არიციან ბოლო, რეალურად სახელებენ ავტორს, რომელიც წაიკითხეს და მათზე რაიმე გავლენა მოახდინა სამართალში, ან ბოლო ნაშრომი რა წაიკითხეს სამართალში. აი, რო არ ვილაპარაკო და მე-9 კლასის მასალა არიციან სკოლაში, რაც უნდა ისწავლებოდნენ და გახდნენ უადო მოსამართლეები უზენა ეს სასამართლოში, ხო? ამას ეს ყველაფერს საზოგადოებამ დაენახა. მაგრამ აქ უფრო პრობლემური ის იყო, რომ ამის დანახვის შემდგომ ჩვენ გვეგონა, რომ ქართული ოცნება ამ ადამიანებს ხაზ არ დაუჭერდა, ხელისუფლება ხმას არ მიცემდა მოსამართლეებს, რომლებიც ყველას თვალში აღწერად იყვნენ დისკრედიტირებული. სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ სხვადასხვა მიიღო, როცა საკომიტეტო მოსმენა იმართებოდა და დარბაზში ვიყავით, მათ შორის ქართული ოცნების დეპუტატები გაცემული პასუხების შემდგომ იძახდნენ დედა რა გესმისო, ეს ცხენობდათ და რა არ წარმოედგინათ და მე რა გინდა ხელი აუწეს ამ ადამიანებს, კომიტეტზე მხარი დაუჭერს და პარლამენტში მხარი დაუჭერს. ამიტომ ფაქტია, რომ საზოგადოების განწყობები არ აღმოჩნდა საკმარისი იმის, რომ ქართული ოცნებას ეს არაპოპულარული გადაწყვეტა არ მიეღო. ამიტომ აი ბრძოლა განაგრძელდა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა, ერთად ვმუშაობთ პარალელურ პროცესში, როცა ჩართვა გვაქვს და მიმდინარეობს მთელი 6 კვირიანი შეხვედრიანი დისკუსიები, კონცეფცია სამართლიანი სასამართლო ესეთია, რომელსაც კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის ონლაინ სივრცეში აკეთებს და დაინტერესებულ პირებს თავაზობ თავიანთი მოსაზრებების წარმოდგენას, მათ შორის უზიარებ ჩვენსაც, რაღაც ერთიანი ხედვა არსებობდეს 2020-ის არჩევნების შემდგომ, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, რომ ხედვა არსებობდეს გარკვეული საკითხების, რადგანაც უნდა იმჯერ ლოს ახალმა პარლამენტმა, რომ სამართლებრივი სისტემა გახდეს, სასამართლო სისტემაც გახდეს უკეთეს. გიორგი, თქვენ არჩევნები ახსენეთ. ბოდიში, ჩვენ გვაქვს კონკრეტული ხედვა და არაერთი რეკომენდაციაც მიცემული პროკურატურაზე და სამართალდამცავ სისტემაზე, რა რეფორმები უნდა ჩატარდეს მათში, რომ ისინი გახდნენ უკეთესი. დიახ, ხაი თქვენ საპარლამენტო არჩევნები ახსენეთ 2020 წლის ოქტომბერში, რა მოლოდინები გაქვთ არჩევნებიდან, რამდენად დემოკრატიულად შეიძლება წარიმართოს პროცესები და ასევე პოლიტიკური ნების მნიშვნელობაც ახსენეთ სისტემის გაჯანსაღებისთვის, რა მოლოდინები გაქვთ, როგორ შეიძლება შეიცვალოს სისტემა, უფრო მეტი ყურადღება დაიქცეს? მოლოდინებზე საუბარი ალბათ არ იქნება, სწორი ყველაზე მომადური საქმეა პროგნოზების კეთება, მაგრამ რას ვისურვებდი, შემიძლია ვთქვა, რომ ვისურვებდი გარემო იყოს ნაკლებ პოლარიზებული. ახლა რა გარემოშიც ვარ, რომ ძირითადი საკითხები არის, შეიძლება საკეთებდი 8 წელი და ისაც საკეთებ და 9 წელი. ამ ნარატივიდან უნდა ამოვიდეს საზოგადოება და სინამდვილეში მე ვთქვა, ნაკლებ პოლარიზებულ გარემოში წავიდეს საარჩევნო კამპანია, ყველა პოლიტიკურ ძალას კონდეს ფორმალურ თანასწორობ პირობებში საშუალება საკუთარი საარჩევნო კამპანიის ჩატარების და რაც ყველაზე მთავარია, როგორც წინა საარჩევნო კამპანია, ასევე თავად კენჭისყრის და შეჯამების პროცესი იყოს შესაბამისობაში
საერთაშორისო სტანდარტებთან. თუკი ჩვენ ამ ნაბიჯ წინ არ გადავდგამთ, ამ დემოკრატიულობის თვალსაზრისით ამ გამოსვლას ვერ ჩავაბარებთ, მაშინ ქვეყანამ შეიძლება ძალიან ბევრი დაკარგოს. ეს არ არის მარტო სახელი, რომ რაღაც ჩვენ განვითარებადი დემოკრატია ვართ, არამედ შეიძლება რამოდენიმე მომავალ წლების, ესე ვთქვათ, პერსპექტივას დავკარგოთ საკუთარ შვილების და საკუთარ თავის უკეთეს ქვეყანაში ცხოვრების. ამიტომ ეს სამართლიანი არჩევნები არის ყველასთვის განუჩვენებელი პოლიტიკური წამსისა, მნიშვნელოვანი, უფრო მნიშვნელოვანია პირად პოლიტიკურ ინტერესებზე, რომ ქვეყანამ ეს განუცდა ჩააბარა. ფანდან გიორგი, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი მშვენიერაძე, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარე იყო გაცემის სტუმარი და ვსაუბრობდით მართლმსაჯულების სისტემაში არსებული რეალობის შესახებ და იმ გამოწვევების შესახებ, რაც რეალურად ამ სისტემას უდგას. თემატურად ვაგრძელებთ შემდეგ ჰეშტეგსაც. კავკასიის პრაივიტი რესურსების ცენტრის 2019 წელს ჩატარებულმა გამოკითხვამ აჩვენა, რომ საქართველოში სასამართლოს მიმართულება ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე დაბალია. მოსახლეობის დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ სასამართლოში არ უნდა მუშაობდნენ ის ადამიანები, რომლებიც წარსულში ზეწოლის შედეგად უსამართლო გადაწყვეტილებებს იღებდნენ. ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად კვლავ სასამართლოს თუ სხვა სამართალდამცავი ორგანოს სისტემური გამოწვევების, რეფორმებისა და სხვა ალტერნატივების შესახებ უნდა ვისაუბროთ. ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის მართლმსაჯულების პროგრამის დირექტორი გურო იმნაძე სკაიპით უნდა შემოგვიერთდეს რამდენიმე წუთში და ჩვენ ვისაუბრებთ ასევე ამ ორგანიზაციის განცხადების შესახებ, სადაც კონკრეტულად იყო წარმოდგენილი თუ ის მიმართულებები და რეკომენდაციები, კონკრეტულად რომელ ინსტიტუტში რა ტიპის რეფორმა უნდა ჩატარდეს იმისთვის, რომ ეს ინსტიტუტი გაეჯასახლდეს და რეალურად ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებზე იყოს მორგებული და ემსახურებოდეს ხალხს და არა ვიცრო ჯგუფების ინტერესებს. რეკომენდაციები ნამდვილად საგულისხმოა, გასულ წლების განმავლობაში ერთგვარად იყო კიდეც მცდელობა სამართალდამცავ უწყობებში სხვადასხვა ორგანოში მთელი რიგი რეფორმები გატარებულიყო, თუმცა ამ რეფორმების ბედი უცნობია, ზოგი მათგანი შეჩერდა, ზოგის ბედი გაურკვეველია. უფრო მეც ამ თემაზე გვეტყვის ჩვენი სტუმარი გურო იმნაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი. მოგესალმებით გურო, მადლობა სტუმრობისთვის. საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა. ჩვენ და დავიწყოთ მოკლედ ერთგვარ შესავალი გავაკეთეთ და გურო, ჩვენ წლების განმავლობაში ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ჩვენ არაერთი საპროტესტო აქცია ვიხილეთ და ვიხილეთ გამოსვლები, სადაც ხალხი ძირითადში მოითხოვდა იმას, რომ იპოვონ სამართალი, აღდგეს სამართლიანობა და ამავე ტიპის შეძახილების საქმე იყო. ასევე სამართალდამცავი ორგანოების დეპოლიტიზირების საკითხზე საუბარი იყო, მათ კომპეტენციებზე, გამოძიების საკითხებზე. მოკლედ ძალიან ბევრი საკითხი იყო. საინტერესოა, აი ეს მუხტი საზოგადოებაში ამ განაპირობა და ამ მოთხოვნების ადეკვატურად ჩვენ რა რეალობა გვაქვს დღეს მართლმსაჯულების სისტემაში საქართველოში? მოგესალმებით. დღეს პრინციპში არასწორად წყალგამყოფი პერიოდი არის, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩვენ მართალი თქვენ აბსოლუტურად სწორებ ძანეთ, რომ მართლმსაჯულების სისტემის, ისე როგორც სამართალდამცავი საპოლიციო სისტემის რეფორმებზე წლების განმავლობაში ჩვენ უფლებადამცველები, სამოქალაქო აქტივისტები, რიგითი მოქალაქეები აქტიურად ვითხოვთ ცვლილებებს, სისტემის ცვლილებებს, თუმცა მუდმივად ვაწყდებით რაღაცნაირად ყრო კედელს და ჩვენ ბოლო წლებში არ გვინახავს რაღაც სისტემური გარდაქმნები და თუნდაც იგივე არსებული ხელისუფლების პირობებში, რომელიც მოვიდა სამართლიანობის აღდგენის ლოზუნგით, ხო, და ლოზუნგის ქვეშ ჩვენ ვერ ვნახეთ რეალურად ვერავითარი სამართლიანობის აღდგენა, პირიქით ის მანკიერებები, რომელიც ჰქონდა სისტემას წინა ხელისუფლების პირობებში, ძალიან კარგად შეითავსა არსებულმა ხელისუფლებამაც და იყენებს მასაც. და დღეს სასამართლო სისტემაში გვაქვს რეალობა, როცა პრინციპში მთლიანად გაბატონებული არის უწყება ამ სისტემაში კანონური მმართველობა და მოქალაქეების განწყობებიც აჩვენებს ამას, რომ დღეს მოქალაქეს არ აქვს იმედი, რომ ის თავის უფლებას სასამართლოში ეფექტურად დაიცავს და პრინციპში გარდა ამ პლანურობისა, რომელიც მუდმივად რაღაცნაირად შეთანხმებაში და სიმბიოზურ მდგომარეობაში არის ხელისუფლებასთან და რაღაცნაირად ურთიერთ გამაძლიერებლები არიან კონკრეტულ დროს ხელისუფლებაში მყოფი ჯგუფი და სასამართლოში არსებული გარეულენიანი ჯგუფი, გარდა ამისა სასამართლოში არსებობს ძალიან მწვავე კვალიფიციის პრობლემა და უფრო სწორედ არაკვალიფიციურობის პრობლემა. ჩვენი სასამართლოები ძალიან შორს დგანან ადამიანის უფლებების სტანდარტებისგან და ადამიანის უფლებების დაცვის გარანტიებისგან. ჩვენი ყოველდღიური მართლმსაჯულება ძალიან შორს დგას ნორმალური ხარისხის
სასამართლოებასთან და პრინციპში მუდმივად არის პრობლემა ის რომ იგივე გადაწყვეტილებები თუ იგივე სამართალდამცავების მიმართ სასამართლოს მხრიდან მაკონტროლებელი ღონისძიების გამოყენება და სხვადასხვა სტანდარტების განსაზღვრა ყოველთვის არის ძალიან არაეფექტური, რასაც ხარდია უშუალოდ მოქალაქეების უფლებების შევახვასთან ერთად აქვს ის ეფექტიც, რომ სამართალდამცავი უწყებები ფაქტიურად გაზარმაცებულები არიან და მათ ფაქტიურად ყველაფერი გაასდით ასე უხეშად რომ ვთქვათ სასამართლოს წინაშე ნორმალური სასამართლოს პირობებში ის მტკიცებულებითი ხარისხი რაც გვაქვს ხოლმე ჩვენ როგორც წესი საქმეებში პროკურატურის და პოლიციის მხრიდან ვერანაირად ვერ იქნებოდა საკმარისი ადამიანების მსჯავრდებისთვის, თუმცა სასამართლოები ძალიან ხშირად ხუჭავენ ხოლმე თავს პოლიციის თუ პროკურატურის უმოქმედობისგან. ნდობის და უსაფრთხოების მოქალაქეების დაცულობის თუ ნდობის საკითხებზე როდესაც ვსაუბრობთ, ასევე მნიშვნელოვანია არამხოლოდ სასამართლოს მიმართ ნდობა, არამედ ნდობა როდესაც უბრალოდ პოლიციას მიმართავს, ამ მხრივ რა რეალობაა და როგორ შეიძლება შეიცვალოს მიდგომა და მოქალაქემ თავი გრძნოს დაცულად როდესაც მიმართავს ის პოლიციას. ნამდვილად სწორი აქცენტი არის და ნდობა არის ერთ-ერთი ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტი იმისთვის, რომ ჩვენ ნორმალური ფუნქციონირებადი პოლიტიკა გქონდეს დანაშაულის წინააღმდეგ. წლების განმავლობაში და ეს განსაკუთრებით წინახელისუფლების პერიოდში იყო ეს რიტორიკა, რომ აი პოლიცია არის პასუხისმგებელი ქვეყანაში წესრიგზე, მაგრამ ასეთი წესრიგი, როგორც წესი, როცა მხოლოდ პოლიციაზე არის დამყარებული, ის აუცილებლად არის ძალადობრივი და აუცილებლად მოითხოვს პოლიციისგან განსაკუთრებულ სიმკაცრეს. ნორმალურ პირობებში, ნორმალურ საზოგადოებაში, კრიმინალთან, დანაშაულთან, თუ ზოგადად დევიაციურ ქმედებებთან ბრძოლა დგას პოლიციასა და რიგით მოქალაქეებს შორის თანამშრომლობასა და ნდობას. დღეს ესეთი ნდობა ჩვენ ფაქტიურად ნულზე არის დაყვანილი, მოქალაქეები არ ენდობიან პოლიციელებს და შეცდომა იქნება ვთქვათ რომ ეს დავაბრალოთ ხოლმე მოქალაქეებს და ვთქვათ რომ აი ჩვენს მოქალაქეებს არ აქვს საკმარისი სამართლებრივი კულტურა, სამართლებრივი შეგნება. ის რომ დღეს ჩვენ რიგითი ადამიანები არ ენდობთ პოლიციას, ამისი ერთ-ერთი მთავარი მაპროვოცირებელი პირველ რიგში ისე პოლიცია არის და სამართალდამცავი უწყებები, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ჩვენ რას ვხედავთ, ხო, სამართალდამცავებისგან გვაქვს არაერთი საქმე, როცა ისინი ჩაგრავენ სუსტ მოქალაქეებს, არაერთი საქმე, როცა ისინი ძალადობენ მოქალაქეებზე და ესეთი მოვლენები, ესეთი ფაქტები არ არის გამოძიებული, ხო? იგივე ბოლო 4-5 წელიწადში ეს არ არის მხოლოდ წინახელისუფლების პრობლემა, ხო? ბოლო 4-5 წელიწადში ჩვენ ძალიან ბევრი საქმე შეგვიძლია გავიხსენოთ, სადაც ცალსახად იკვეთებოდა პოლიციის მხრიდან, სამართალდამცავების მხრიდან მოქალაქეებზე ძალადობა. და ამ შემთხვევებს ჰქონდა არაერთ შემთხვევაში ესეთი ფაქტები დასრულდა ფატალურად, ხო? მაგრამ არაფერი არ გვინახავს, რა რეაგირება ჰქონდა ამ მიმართულებით სახელმწიფოს. როცა ესეთი რეალობა გვაქვს, აღარ არის გასაკვირი დიდად, რომ პოლიციას მოქალაქე არ ენდობა. მითუმეტეს, როცა სამართლებრივადაც მოქალაქეებს არ აქვს იმისი გარანტია, რომ თუ კი ისინი მაგალითად დანაშაულში შეატყობინებენ პოლიციას, მათი, ვთქვათ, აიდენტიფიცირებელი მონაცემები დარჩება, არ გასაჯაროდება, არ გახმაურდება, ხო? და მათ მიმართ პოლიციის ქმედება იქნება ადეკვატური და ასე შემდეგ. ასეთი რეალობა როცა გვაქვს, ძალიან ძნელია უკვე მოქალაქისთვისაც პასუხი ეთანხმებოდეს პოლიციას და მეორე მხრივ პოლიციაც უკვე ფაქტიურად უძლური არის, რომ ეფექტიანად ებრძოლოს დანაშაულს, თუკი მას არ აქვს თანამშრომლობის რესურსი მოქალაქეებთან. დიახ, რა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის ჩვენ სასამართლოზე ვისაუბრეთ პოლიციაზეც, ასევე პროკურატურის საკითხი და იმ განცხადებაში, რომელიც ორგანიზაციამ გავცელა, საუბარი იყო პროკურორის არჩევის წესის შესახებ და ასევე პროკურატურის უფლებამოსილების შესახებ. ამ კუთხით ვისი პასუხისგებლობა იკვეთება იმ თვალსაზრისით, რომ პროკურატურა ნაკლებად პოლიტიზირებული იყოს, ემსახურებოდეს იმ მიზანს, რასაც რეალურად ის ემსახურებოდეს. საინტერესოა, ვისზე გადის ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობა, ის იქნება ხელისუფლება თუ პარლამენტი, რომელმაც უკვე თუნდაც საკანონმდებლო დონეზე უნდა გაატაროს შესაბამისი ცვლილებები. ხო, დღეს დღემდე რეალობაში ძალიან რთულია აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლება, მთავრობა და პარლამენტი ერთმანეთისგან გაემიჯნოს და როგორც წესი პარლამენტი პირიქით არის ხოლმე მთავრობის, ანუ მინისტრებისა და კაბინეტის
გარკვეულწილად ნოტარიუსის როლსაც ვლობს ხოლმე, მაგრამ წამოსული ინიციატივას უბრალოდ ადასტურებს, როცა პარლამენტს უმნიშვნელოვანესი როლი აქვს, რომ აკონტროლოს ხელისუფლება და თუნდაც თუკი მაგალითად პოლიცია რაღაცას ვერ იძიებს და ან ასეობს სისტემური ჩავარდნები, პარლამენტს იგივე საგამოძიებო კომისიის მექანიზმის შექმნით შეუძლია ძალიან სერიოზული დასკვნები დადოს და კარგი პრეცედენტი იყო ამ კუთხით ხორავის ქუჩის საქმეზე პარლამენტის მუშაობა, რომელმაც პრინციპში ძალიან ხიბლული გახადა ის სისტემური ჩავარდნები, რაც გვაქვს პოლიციაში. რაც შეეხება პროკურატურას, ნამდვილად ეს უწყებაც წლების განმავლობაში ერთხელ იყო დახურული და მეორეხელ იყო პოლიტიკური გავლენების ქვეშ და ყოველთვის პროკურატურა ატარებდა მართველი პოლიტიკური კლასის ინტერესებს და ამაზე პასუხისმგებელი არის როგორც ხელისუფლება, ასევე პარლამენტი. პარლამენტი არის უფლებამოსილი, რომ შექმნა საკანონმდებლო ბაზა, საიმისოდ, რომ პროკურატურა იყოს უფრო მეტად დამოუკიდებელი, მაგრამ თუკი არ არსებობს ხელისუფლების პოლიტიკური ნება, შეუძლებელია ეს ხელისუფლებები მიიღოთ. და ზოგადად პოლიტიკური ნების არარსებობასთან გვაქვს ჩვენ საქმე, როცა ამ პრობლემებზე ვსაუბრობთ. შეუძლებელია დღეს რაციონალურმა ადამიანმა უარყოს ან არ გაიზიაროს ის კრიტიკა, რაც სამართლამცავების მიმართ არსებობს, მაგრამ აი ეს ნება არარსებობს, რომ ეს პრობლემა შეიცვალოს და რაღაცნაირი ფუნდამენტური რეფორმები გატარდეს როგორც პოლიციაში, ასევე პროკურატურაში, ერთის მხრივ ამ უწყებების დეპოლიტიზირების და დამოუკიდებლობის გასაზრდელად და მეორეს მხრივ იმისთვის, რომ ამ უწყებებმა უზრუნველყონ კვალიფიციური მაღალი ხარისხის გამოძიება და სისამართლებრივი დევნა ქვეყანაში. დღეს ხოლმე პოლიტიზირება არ არის ამ უწყებების პრობლემა, ამ მათი მუდმივი პოლიტიკური ბრძანებების შესრულება ცხადია გავლენას ახდენს მათ ახმადობაზე და მაღალი დონის პროფესიონალს შეიძლება დედად არც უნდოდეს ამ სისტემაში დღეს შესვლა, ხო? ამიტომაც ესეც უწყობს ხელს, რატომაც რთულდება ამ სისტემის გარდაქმნა და ნორმალური კადრების შედინება, რაც უზრუნველყოფდა სისტემის გამართულად მუშაობას. გურო, კიდევ ერთი ინსტიტუტი საქართველოს უსაფრთხოების სამსახურია, რომ ვისაუბროთ ამ ინსტიტუტის ანგარიშვალდებულების ფუნქცია მოვალეობებისა და იმ საჭიროებების შესახებ, რაც იკვეთება ბოლო წლების განმავლობაში გახმაურებული საქმეების პარალელურად, შეგვიძლია ვთქვათ. კი, უსაფრთხოების სამსახური დღეს რთულად შეიძლება დაარქვათ ამ უწყებას, მხოლოდ სამართალდამცავი ამ უსაფრთხოების გარანტორი ორგანო რეალურად დღეს სუსი ფაქტიურად წარმართავს პოლიტიკას და ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ორგანო არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. ამიტომაც ამ ინსტიტუტის გარდაქმნა მნიშვნელოვანი არის როგორც ადამიანის უფლებების დაცვის სტანდარტების გასაზრდელად, ასევე ზოგადად პოლიტიკური სიტუაციის გასაჯანსაღებლად ქვეყანაში. წლების განმავლობაში სუსი და შინაგან საქმეთა სამინისტრო ერთ უწყებაში იყვნენ და ჩვენ ამას ვითხოვდით, რომ ეს ორი უწყება ერთმანეთისგან გამიჯნულიყო. მთელი ამ მოთხოვნის მთელი რაციონალობა იმაში იყო, რომ არ შეიძლება ერთ უწყებაში კონცენტრირებული იყოს იმ მოცულობის ძალაუფლება, რომლის გაკონტროლებაც შეუძლებელი არის. საბოლოოდ 2015 წელს უსაფრთხოების სამსახური გამოიყო შინაგან სამინისტროს, რაც ცხადია იყო წინ გადადგმული ნაბიჯი, მაგრამ უსაფრთხოების სამსახურმა ერთის მხრივ შეინარჩუნა ყველა ის უფლებამოსილება, რაც მანამდე შინაგან სამინისტროს ჰქონდა, თითქმის ყველა უფლებამოსილება, და მეორის მხრივ ეს უწყება ჩამოყალიბდა ძალიან ჩაკეტილ ანგარიშვალდებულებას მოკლებულ მექანიზმად და დღეს შეუძლებელი არის ჩვენ ვისაუბროთ სუსის ეფექტურ ადეკვატურ ანგარიშვალდებულებაზე და ის გახმაურებული საქმეები, რომლებიც უკავშირდება იგივე მაჩალიკაშვილის თემელ მაჩალიკაშვილის საქმე თუ ავგან მუხთარის საქმე, ხომ ეს საქმეები არის შეიძლება ითქვას და ძალიან ფატალური გამოვლენა იმისა, თუ რამდენად სახიფათო შეიძლება იყოს ამ სამსახურის ასე უმეთვალყურეოდ ანგარიშვალდებულების გარეშე დატოვება. ესეთი ორი ძალიან მძიმე საქმე როდესაც გვაქვს, ხომ და ამ საქმეების გამოძიება არ ხდება, კიდევ უფრო რთული არის ჩვენ რაიმე ნდობა გვქონდეს როგორც კონკრეტულ უსაფრთხოების სამსახურის მიმართ, ასევე იმ უწყებების მიმართ, რომლებიც პასუხისმგებლები იყვნენ რომ გამოეძიებინათ ეს შემთხვევა. დიახ, აი გურო, თქვენ თქვით ზუსტად, აი ბოლო შეჯამებისკენ უნდა წავიყოთ აუცილებლად საქმეს, თქვით რომ მხოლოდ ერთ კონკრეტულ ინსტიტუციაში კონკრეტული რეფორმის გატარება საბოლოო თვალსაზრისით არ მოქცევს რაღაც შედეგს. მთავარია რომ ყველა ინსტიტუტში ჯაჭვულად მოხდეს ამ რეფორმების გატარება და უკვე შემდეგ საერთო სურათზე შეიძლება საუბარი, რომ თქვა უკეთესობებისკენ შეიცვალოს. რა არის თქვენი ძირითადი რეკომენდაციები, რაც უნდა გაკეთდეს სწორედ აი მასშტაბურად ამ თვალსაზრისით და თქვენი მოლოდინები როგორია აი ამ მხრივ მათი იმპლემენტაციის საკითხი, ანუ რეალურად ამოქმედების საკითხი, როდი შეიძლება რომ დადგეს? ხო, მთავარი ალბათ ერთ-ერთი მთავარი საწყისი ნაბიჯი არის ის, რომ
ხელისუფლებამ აღიაროს ამ პრობლემების არსებობა. წლების განმავლობაში ჩვენ მუდმივად ვისმენთ, რომ თითქოს რაღაც კონკრეტულ შემთხვევა არის ერთი ინდივიდუალური ნორმიდან გადახვეული შემთხვევა და ეს არ არის სისტემური პრობლემა, რაც საბოლოო ჯამში ძალიან ფატალური და მძიმე შეცდომისკენ მიყვავთ ხოლმე ამ წესარი. კრიტიკულად მნიშვნელოვანი რომ ხელისუფლებამ აღიაროს ეს გამოწვევები, როგორც სასამართლოში, ასევე სამართალდამცავ ცალკეული საფრთხეების სამსახურებში და შემდეგ უკვე ყველა ამ წყებაში აუცილებლად გასატარებელი არის სისტემური რეფორმები, რომლის მიზანიც იქნება ერთის მხრივ ამ უწყებებისთვის ადეკვატური რეალური დამოუკიდებლობის მინიჭება და მათი გათავისუფლება ამ პოლიტიკური ზეწოლისგან და გავლენებისგან, და მეორის მხრივ სისტემაში იმგვარი ინსტიტუციური მოწყობის შემოთავაზება, რომელიც ერთის მხრივ გამიჯნავს კომპეტენციებს კონკრეტულ წყაროებში. აი მაგალითად შინაგან სამინისტრო რომ ავიღოთ დღეს, განმძიებელი ვალდებული არის აგრეთვე დანაშაულის პრევენციაზე იზრუნოს, აგრეთვე პატრულირებაზე შეიძლება მოუწიოს მას ზრუნვა, ხო, ქუჩებში. აბსოლუტურად აღრეული არის კომპეტენციები ამ უწყებებში, რაც საბოლოო ჯამში ძალიან ართულებს მათ მუშაობას. ამიტომაც მნიშვნელოვანი არის, რომ ერთის მხრივ დამოუკიდებლობაზე და დეპოლიტიზირებაზე გადაიდგეს ნაბიჯები და მეორის მხრივ შიდა ინსტიტუციური მოწყობა გაიმართოს, რათა შეძლონ ამ უწყებებმა რეალური მუშაობა. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ფუნდამენტურად ამ პოლიტიკურად ახალი მიდგომები დაინერგოს. ძალადობაზე, ძალაზე დამყარებული მიდგომით შეუძლებელია დღეს 21 საუკუნეში, თუ კი ისევ და ისევ თქვა წინა ხელისუფლების მეთოდებს არ მიმართავს პოლიცია, როცა უბრალოდ კონტროლზე და ფუნდამენტურად მასიურ კონტროლზე იყო დამყარებული ყველაფერი, ამის გარეშე მაშინ მეორე ალტერნატივა არსებობს, ის რომ მეტი ნაბიჯები გადაიდგას პრევენციულ და ადამიანების ნდობაზე დამყარებული მიდგომების განვითარებაზე. და თუ კი პოლიცია არსებითად არ შეიცვლება ასეთ ნდობას მოქალაქეების მხრიდან, ის ვერ მოიპოვებს და საბოლოო ჯამში მას ისევ ეგეთი დილემის წინაშე დადგება პოლიცია, რომ ან იძალოს მოქალაქეზე და ამ გზით მოიპოვოს მისგან ინფორმაცია, ან უბრალოდ იყოს არაქმედითი, როგორც ჩვენ ბოლო დღეებში ვხედავთ ხოლმე. დიდი მადლობა გურო, რომ იყავ ჩვენ სტუმარი და ვსაუბრობდით ამ თემებზე. გურო იმნაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის მართლმსაჯულების პროგრამის დირექტორი იყო ჩვენ სტუმარი. დიახ, ჩვენ ვამშვიდობებით გუროს და უნდა დაგემშვიდობოთ თქვენს და გიტოვებთ ვიდეოს, რომელიც საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის მიერ არის მომზადებული და ვიდეო არის იმის შესახებ, თუ ვის და რა პრინციპებით უნდა ემსახურებოდეს მოსამართლე. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ დროის განმავლობაში თქვენ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენ დაუბრუნდებით ხვალ ზუსტად 19:00 ეს ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ნახვამდის. ნახვამდის. საქართველოს სახელი. საჯულის რჩეული კაცია, რომელსაც აბარია ჩვენი ქონება, ჩვენი ღირსება, ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი სული და ხორცი. იყო მოსამართლე დიდი პასუხისმგებლობა. პასუხისმგებლობა არა ხელისუფლების, არამედ საზოგადოების წინაშე. ძნელია გერქვას მოსამართლე მაშინ, როცა ხალხი არა საკუთარ, არამედ ხელისუფლების მცველად აღგიქობს და ეს ჩვენი საქმიანობის შედეგი უფროა, ვიდრე საზოგადოების არასწორი აღქმების. ამ წარმოდგენის შეცვლა არის ჩემი საქმიანობის მთავარი მამოძრავებელი ინტერესი. ხალხის საქმით დარწმუნება, რომ სასამართლო არა მისი დამსჯელი, არამედ მისი უფლებების დამცველი. ფუჭია ჩემი ცოდნა, ხარისხი თუ დიპლომები, თუ სამართლიანობას არ ვემსახურები. თუ მხარეებს არ სჯერათ იმის, რომ კანონი ჩემს ხელში სამართლის აღსასრულებელი საშუალებაა და არა უსამართლობის. საქმის განხილვისას თითოეულ განსასჯელზე ფიქრი არ მასვენებს. ჯერ კიდევ უდანაშაულო ადამიანზე, რომელიც იქცევა თუ არა დამნაშავედ, ხვალ უნდა გადავწყვიტო. უდანაშაულო ადამიანის ციხეში მოხვედრა არც გამომძიებლის და არც პროკურორის ბრალია. მე მოსამართლე ვარ პასუხისმგებელი. ამიტომ კანონიერად მოპოვებული უტყუარი მტკიცებულებებით, თუ ღრმად არ ვარ დარწმუნებული მის ბრალეულობაში, მე ადამიანს დამნაშავედ არ ვცნობ. ამას მოითხოვს ჩემგან კონსტიტუცია, ჩემი და თქვენი შეთანხმება, რომ ასე ვიმსახურო თქვენი სახელით და თქვენთვის. და ყველა, ვინც ამის საწინააღმდეგოდ იმოქმედებს, თავად იქცევა უფრო საშიშ დამნაშავედ, ვიდრე ნებისმიერი სხვა. სწორედ ამ რწმენით გამომაქვს განაჩენი და ვაცხადება. საქართველოს სახელი. მე მოსამართლე.